რუსთავი ორი, ისე როგორც სხვა ტელევიზიები, უნდა იყოს ეთერში. Და მას ეთერში მის ყოფნას არანაირი საფრთხე არ უნდა ემუქრებოდეს. ფარისევლური არის ის ნათქვამი, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი გადადგა. გადადგა კი არა, მაგის მერე გახდა გაცილებით უფრო ერთმართველი პრეზიდენტი. ეს გადადგომა, ეს სპექტაკლი ახლა გასახსენებელი არა იმიტომ, რომ შეიძლება დღევანდელმა მთავრობამ სწორად ვერ გაიგოს ეს შენიშვნა.